Ცენტრის მუნიციპალიტეტის სოფელ ღანირში მცხოვრები მოსახლეობის ერთი ნაწილი საყანეფარტობებში მოწეული მოსავლის საკუთარ ოჯახებში დაბინავებას ვერ ახერხებს. საპარლამენტო არჩევნებამდე ორი დღით ადრე მათი ეზოების წინგზა გათხარეს და გაზის მილები ჩაღარეს. როგორც ხალხი ამბობს, ადგილობრივმა ხელისუფლებამ მოსახლეობას გარიგებით მიმართა, თუ ისინი 1 ოქტომბერს ნაციონალურ მოძრაობას დაუჭერდნენ მხარს, ბუნებრივ აირს გამოუყვანდნენ. საპარლამენტო არჩევნები ღანირში ქართულმა ოცნებმა მოიგო, შესაბამისად მოსახლეობამ ვერც დაპირებული გაზი მიიღო. გადათხრილი გზა კი დღემდე მიწით ამოუყვანდნენ. Усебелия. Თუ გეკნება ხარდაჭერა არ ვიყავი სოფლის გამგებელთან. ერთხელ კი არა 10 ჩენ გონია. სულ მქონდა დავა და ჩხუბი მაგენთან. ბოლოს გამიცხადენ ასე, ჯერ გაჭრენ ეგერ, იქით ერთი ტყეში ეგერ, ერთი 300 მეტროზე. აკეთო გამჭრით ამასო, ხოლო თუ თქვენ ექნებაო, თქვენიო ხარდაჭერა არ ჩავნებსო, გაიკეთებთ მერეო. ის თუ ექნება ხარდაჭერაო. ნაციონალებიდან ესე თუ დაუჭერდით, ჩვენ ხართ აგი ჩვენ ვიყავით, აკანა ყველა ოპოზიცია იცოდენ გამიგე. ამარხზე ვერ გადადიან საქონლე. რა ვქნა მწვალობ შოუ მინდა რაღაცა მეკრეს და მქონდეს და რა გავაკეთო, მე მეტი არ შემიძლია. მიმართეთ ვინმეს აი არჩევნების შემდეგ ყველასა გავიკეთეთ ასე ვართ, მაგრამ ჯერჯერობით კი აკურატება არავის არ მოუქცევია ჩვენთვის. ვესაუბრე გაზის შემსრულებელ ვინც არის და გაგძელდება ყველაფერი და დამთავრდება აუცილებლად.